ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოში მორიგის ხდომა გაიმართა, რომელიც ადმინისტრაციული შენობის დარბაზში შედგა. შეხვედრას ტრადიციულად ადგილობრივი თვითმმართველობის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე თამას კუბლაშვილი უძღვებოდა. დღის წესრიგის თანახმად დეპუტაციამ 7 საკითხი განიხილა. გამგეობის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის უფროსმა ნელი კარელმა ტყიბულის მუნიციპალიტეტის უმწეოთა სასადილოში ბენეფიციართა შერჩევის წესის დამტკიცების შესახებ ინფორმაცია წარმოადგინა. მათი კრიტერიუმები საკრებულოს ნომერ 18-ე დადგენილების მეოთხე მუხლის შესაბამისად განისაზღვრება. აღნიშნულ სასადილოში დარეგისტრირებულ პირთა საერთო რაოდენობა 100 ბენეფიციარით განისაზღვრა. ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების საპრივატიზაციო ნუსხაში 4-მდე დასახელების უძრავი ქონებისა და მიწის ნაკვეთის შეტანის თაობაზე განმარტებით წარსდგა საკრებულოს წინაშე ეკონომიკისა და ქონების მართვის სამსახურის უფროსი ალეკო ფანჩულიძე. ხოლო ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთების საკუთრების უფლების აღიარებისათვის მუდმივმოქმედი კომისია შეიქმნა, რომლის შემადგენლობასაც დელეგატებმა კენჭი უყარეს. პროექტი საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარემ თემურ ზაგნიძემ გამოიტანა განსახილველად. ასევე შეიქმნა სამუშაო ჯგუფი 15 კაციანი შემადგენლობით კურსების ადმინისტრაციულ ერთეულში, ეგრეთ წოდებულ გელათის მაღაროს დასახლების ტერიტორიისათვის სტატუსის გარკვევის თაობაზე. სამუშაო შეხვედრის ბოლოს 6 თვის მანძილზე გაწეული საქმიანობის შესახებ ანგარიშით წარსდგა სხდომაზე ტყიბულის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანების დირექტორი ემილია გაბრიაძე. აღინიშნა, რომ მომავალ სასწავლო წელს მუნიციპალიტეტში მოქმედ 14 ბაგაბაღს სოფელ ძმოისის ერთი ახალი ჯგუფიც დაემატება. წელს სასწავლო წელი 702 აღსაზრდელმა დაასრულა. საკრებულოს თავმჯდომარემ საბავშვო ბაღების თემა განსაკუთრებულ პრიორიტეტულ საკითხთა შორის გამოყო. თავისთავად ცხადია, საკრებულოზე ყველა განხილული საკითხი მნიშვნელოვანია, მაგრამ მე მინდა გამოვყო ბაგაბაღების ანგარიში და მაყოფილი ვართ ამ ანგარიშით. ჩვენ ძალიან ბევრი რამე შევცვალეთ ბაგაბაღებში, მათ შორის კვებაც, მათ შორის ტექნიკური საშუალებები. ახლა კიდე ერთ პირველს ბაღის რეაბილიტაციას ვაკეთებთ და ეს საკრებულოსთვის პრიორიტეტული თემა არის და ვცდილობთ, რომ გავაფართოვოთ ბაგაბაღების ქსელი. აი მაგალითად ძმუიში 1 სექტემბრიდან გაიხსნება ერთჯგუფიანი ბაგაბაღი. შემდეგი არის სოჩხეთი, შემდეგი აგერ გამოაცხადეს, როგორც შეხედეთ, ოჯოლასაც სურს. ჩვენ შევძლებთ, რომ ბიუჯეტში გამომნახოთ საშუალება, რომ მიეცეს სერიოზული განვითარება ამ სფეროს.